სოფელ კანდოლის მცხოვრებთა მთავარ პრობლემა სოფლიდან საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანა წარმოადგენს. მოსახლეობის თქმით დაბინძურებულია როგორც სოფელში შესასვლელი ცენტრალური გზის მონაკვეთი, ასევე კონდოლის სასაფლაოც. მოსახლეობა ხელისუფლებისგან პრობლემის მოგვარებას ითხოვს. კონდოლელების პრობლემის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი ნათია ნანაშვილი გიამბობთ. კონდოლის მოსახლეობას მიცვალებულის დასაკრძალად საკმაოდ რთული გზის გავლა უხდება. საქმე ისაა, რომ სოფლის სასაფლაო ნაგავსაყრელად არის ქცეული. ანალოგიური სიტუაციაა სოფლის შემოსასვლელში ცენტრალურ გზაზეც. მოსახლეობა ხელისუფლებისგან დროულ რეაგირებას ითხოვს. თელავის რაიონის სოფელ კონდორის მოსახლეობისთვის მთავარ პრობლემას სოფლიდან საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანა წარმოადგენს. მოსახლეობის თქმით დაბინძურებულია როგორც სოფელში შემოსასვლელი ცენტრალური გზა და მისი მიმდებარე ტერიტორია, ასევე კონდორის სასაფლაოც. სოფლის მცხოვრებთა თქმით ხშირია შემთხვევები, როდესაც მოსახლეობა ნაგავს პირდაპირ ცენტრალური გზის გასწვრივ მიმდინარე რუებში ღრის, რის შედეგადაც რუში წყალი ვეღარ გადის და ადგილობრივებს ეზოებში უვარდება. ძირითადად ნაგვის პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ არც არის დაუშვათ ნაგავსაყრელი, რომ გადავყაროთ იქა. აი ამ რუებში იყრება, მერე ეს რუი ივსება, შემოგდის ეზოში წყალი და რა ვიცი, სასურველი იქნება, რომ გინდაც მანქანები გამოგვიყონ, გინდაც ბუნკერები დადგან, რომ ძირითადად აი ნაგვითავართ შეწუხებულები რა, რომ აი არც არის ისა, რომ დაუშვათ სად დავყაროთ. მე მაგალითად რა, ძალიან შეწუხებული ვარ ამ იმით. რუვი ისი არის, რომ სეთკა მაქვს გაბომული და იმ ნაგავს ამოყრი, ჩემ ლაფეთზე უყრი. ხო ეხლა ჩემებსა მიაქვთ, ხანსა დაყრიან, ხანსაც სადაც ნაგვის ის არის იქ უნდა დაყარო, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემ ეზოში არანაირად ნაგავი არ არის. მარტო რუვის იმიდან ავ წუხდები. ბოთლია, პარკებია, მეშოკებია, ნასკებია, თუ რა ვიცი, ყველაფერში გაყრიან. თქვენი თვალით ხედავთ რა ხდება, გაივლით ქუჩაში, იქ პარკი გდია, იქ ბოთლი გდია და გავიჩი. მე პირადად ჩემ ეზოში რაც იწვება წვავ, რაც არა და ვაქუჩებ, რა ვიცი, და მე რესად გავიტან არ ვიცი. თავრობის და ადგილობრივი გამგებლის მის დახმარებით გაკეთდეს ის, გინდაც ნაგავსაყრელი, გინდაც გამოიყოს დღე და იყოს ჩამოიაროს ტრანსპორტმა, რომ სად გაიტანონ, რა გააკეთონ, რით გავიტანოთ. ეხლა ყველას ეს პრობლემა აქვს, შვილო, ყველას გვაწუხებს ეს პრობლემა. არასახარბიელო მდგომარეობაშია კონდორის სასაფლაო. ადგილობრივები აღნიშნავენ, რომ სასაფლაოს შესასვლელში დაგროვილი დიდი რაოდენობის ნაგავი ხშირად მიცვალებულის დაკრძალვის დროსაც ქმნის პრობლემებს. კონდოლელები ადგილობრივ ხელისუფლებას დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. სასაფლაოზე უარესობა, მიცვალებული რომ გაატარონ, აი ძალიან იმით, რა ძალიან სიბინძურია იქაც. გინდა ქვევითა სასაფლაოზე, გინდა აგზევითა, ორი სასაფლაო გვაქვს. იქაც სასაფლაოებთან არის შესასვლელში, რომ ნაგავი ყრია. სად წაიღოს მოსახლეობამ, როდესაც არ არის ნაგავსაყრელი, სად დაყაროს? თვითმართველი თემი თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენლის, ბონდო ქაძის თქმით, ხელისუფლება აღნიშნულ პრობლემაზე უკვე მუშაობს. გამოყოფილია შესაბამისი თანხაც. ქაძის ინფორმაციით, სოფლის ცენტრალურ გზაზე 25 ერთეული 1 ტონის ტევადობის ნაგვის ბუნკერი დაიდგმება. მცირე ზომის ბუნკერები დამონტაჟდება ასევე მაღაზიებისა და სხვა ობიექტების მიმდებარე ტერიტორიებზეც. კვირაში ერთხელ კი სოფლიდან საყოფაცხოვრებო ნაგავს გაიტანს სპეციალური მანქანაც. ბონდო ქაძი აღნიშნავს, რომ ამ დრომდე სოფლიდან ნაგვის გატანა არასოდეს მომხდარა. ბუნები უნდა შემოიტანონ ტონიანები და პატარა ზომის ურნები. დიდი ზომის ურნები დაიდგმება ცენტრალურ გზაზე, დაიდგმება შემოვლითი გზაზე. დაახლოებით შეიძლება 20-25 ცალი დიდი ერთტონიანი ტონა უნდა შემოვიდეს. და მაღაზიებთან და ის პატარა იმებთან დაიდგმება კიდე პატარა ურნები. და კვირაში ერთხელ ის ნაგავსაყრელი მანქანა და წაიღებს ამ ურნებს. და მოსახლეობას უნდა გამოიტანოს ეს ნაგავი უბნებიდან და ცენტრალურ გზის ჩაყოლებით. ეხლა იმ დიდი მანქანებია და ის ვერ შევაიღეს. ნაგავსაყრელი გამოყოფილი მოსახლეობა თვითონ სადაც გააქვს, ოდიდგან ყრის ნაგავს. ერთადერთი რო ხდებოდა ხოლმე ადგილზე იმის მიხვეტა ბულდოზერით ან რაღაცით ან დამარხვა და ამასაც ვეღარ ვახერხებდი და არა გვაქვს ჩვენ ხოჯა. ქაძე ბუნკერების განთავსების ზუსტ თარიღს ვერ ასახელებს, თუმცა მისი თქმით კონდოლელებს ნაგვის გატანის პრობლემა უახლოეს მომავალში მოეხსნებათ.